ზემოთ ხსენებულ გოგონას ჟესტიკულაციით ბოდიშის მოხდას კი მოუწია. ხუან ლებრონი მსოფლიო რეიტინგის ნომერ პირველი მოთამაშე პადელში 2019, 2020, 21, 22 წლებში. ეს ის შემთხვევაა, როდესაც მომო გონსალესმა არაჩვეულებრივი სმეშით თითქმის ქულა დაასრულა. ლებრონს შანსი არ ქონდა ბურთის მოგერიების ქულის დასრულების შემდეგ მომოს შეყვარებულმა ტრიბუნიდან ემოცია ხმამაღლა გამოხატა. ლებრონის რეაქციას კი ნახავთ. რის შემდეგაც ზემოთ ხსენებულ გოგონას ჟესტიკულაციით ბოდიშის მოხდას კი მოუწია. Y esa también queda corta, le pega Momo González. Me está chillando la niña todo el rato. Increíble, macho. Increíble. Lo fallo, no lo fallo, todo. Falta de respeto, macho. Mi gente está callada. Mi gente está callada. Después soy yo el que la... რას ფიქრობთ? კომენტარებში დამიწერეთ, შეეფერება თუ არა მსოფლიოში ნომერ პირველ პადელის მოთამაშეს ტრიბუნიდან წამოსულ ხმაურზე ასეთი რეაქცია. თუ გსურთ მსგავსი ვიდეოები, გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ და დაწერეთ კომენტარები.